ის რაც დღეს ხდება ჩვენი რადიკალური ოპოზიციის, ნაცოპოზიციის გადამკიდე, ეს უკვე არის, რა ვიცი, ყოველგვარი წითელი ხაზები გადალახულია. ამის ეს ყურება აღარ შეიძლება, მე ვფიქრობ, რა ვიცი. კი, ყველაფერი გასაგებია, კანონები ეს თავისთავად, რა თქმა უნდა, ყველაფერი კანონის ჩარჩოებში უნდა იყოს, მაგრამ ეს უკვე ყოველგვარ ზღვარს ცდება, ეს მეტის მეტია და ყველაფერს კადრულობენ ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ, მტრობენ აშკარად, უკვე ღიად აღარც მალავენ და ესე გაგრძელება, არ ვიცი, მე ესე მიმაჩნია, რომ უკვე უფრო მეტი სიმკაცრე უნდა გამოიჩინოს ჩვენმა ხელისუფლებამ და აღიკვეთოს უნდა ეს აღვირახსნილობა, მე ესე ვიტყოდი, მართლაც აღვირახსნილობაა ეს რაც ხდება ეხლა. ამას ოპოზიციასაც ვერ დავარქმევდი, რა ვიცი, აი იმ ჩვენი რადიკალების მხრიდან და არ ვიცი, აი სიტყვასაც ვეღარ პოულობ უკვე. მე ვფიქრობ, ეს უნდა აიკრძალოს, აი რა ვიცი, რაც შეიძლება მალე პარტიებიც, აი ეს უსამშრომლო NGO-ებიც სულ ყველა, რა ვიცი, უნდა მოიკვეთოს ერთხელ და სამუდამოდ ჩვენი ქვეყნიდან და მივყვეთ, რა ვიცი, ქვეყანა უნდა განვითარდეთ, წინ წავიდეთ. წინ კიდევ უამრავი კარგი რამ გველოდება მეგობრებო და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ესე უნდა მოხდეს ეს.